თვითონ შეძლოს დამოუკიდებლად მეცადინეობა, პასუხისმგებელი თავის აქციელზე არის მხოლოდ თვითონ. გაკვეთილების მომზადების დროს მას არავინ ახსენებს, არავინ აძალებს, თვითონ ჯდება თავის განკუთვნილ ადგილას და პასუხს აგებს შემდეგ მეორე დღეს საგნის მასწავლებელთან. დავშოთ, თუ კარგად ვერ მოამზადა, უკვე ხარვეზი უნდა გამოჩნდეს, რა იყო მიზეზი ამისა, მასწავლებლის მიერ ახსნილი გაკვეთილი თუ მისი უყურადღებობა. და ამას აქედან გამომდინარე, ხარვეზიც უფრო მარტივად აღმოიხვრება. სკოლა ეფუძნება სამ ძირითად პრინციპს, ანუ ძირითადი საგნების დამატებითი საგნებისა და სხვადასხვა დამატებითი აქტივობების შერწყმას. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ აქვთ როგორც გასვლითი ღონისძიებები, მუზეუმებში გასვლა, მომზადება ამ ყველაფრისთვის, მხატვრებთან შეხვედრები, სხვადასხვა ცნობილ გამოჩენილ ადამიანთან, რომელსაც ყოველთვის ისინი ემზადებიან საგანგებოდ და ხდება წინასწარი გაშუქება, ჩვენება ფილმების მათ შესახებ და შემდეგ შეხვედრა და მერე ამ შთაბეჭდილებების გაზიარებაც. ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ ბავშვი 9-დან 5 საათამდე არის აქ. ანუ ესტრება არამხოლოდ გაკვეთილებს, არამედ ცხოვრობს, ატარებს თავისი ცხოვრების ნაწილს სკოლაში. ამაში შედის დამატებითი აქტივობების სახით სპორტი, ცეკვა, ძერწვა, ხატვა, ჭადრაკი, ასევე ეჩვევა ურთიერთობას მეგობრებთან, ყალიბდება ყველანაირად, ასევე ჭამის პროცესშიც თუნდაც, დასვენების დროს და ასე შემდეგ. ცებში რომ დაფიქრდა ადამიანი, რაც არის ამ სკოლის ამ სკოლაში სწავლის ფასი და შეადარო იმ ღირებულებებს, რაც თქვა სხვადასხვა წრეებს ან ცეკვაზე, სპორტზე, ცურვაზე სიარულისას უნდა გადაიხატო. მე მგონი და კიდე დროის თვალსაზრისით თუ შევხედავთ, გამომგებიანი გამოდის ასეთ სკოლაში ტარება და თავარი რაც არის ჩემთვის არის ის, რომ საფუძვლად ამას უდევს ქართული კულტურა, ქართული ლიტერატურა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ჩვენი შვილები გაიზრდებიან ამ საფუძველზე, მაგრამ ამავდროულად მზად იქნებიან იმისათვის, რომ საერთაშორისო საზოგადოებაში ინტეგრირებისათვის. ჩემი შვილის მაგალითად ვიტყოდი იმას, რომ ძალიან უხარია სწავლა, ძალიან უყვართ მეცადინეობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია საერთოდ და ამ ყველაფერს ძალიან ენთუზიაზმით აკეთებს და ძალიან მოწადინებულია. ნაკედან გამომდინარე, ეს სწავლის პროცესი მისთვის არის ძალიან სასიყვარულო რაღაცა დადებითი პროცესი, რაც ჩემი ასეთ პედაგოგების დამსახურებაა და ძალიან დიდი პლუსი ამ სკოლისთვის. თითქმის არ არის განსხვავება, ისინი როგორც საკუთარ სახლში ისე გრძნობენ თავის თავს, ძალიან უხარია სკოლაში წამოსვლა და მეცადინება მათთვის არ არის მძიმე. მე კარგად სწავლობ, კარგი მასწავლებლები არიან, ბევრ ამეს ვიგებ. რომ მინდა ბევრი გავიგო, სადმე ვიმოგზაურო ხოლმე. მე ძალიან მომწონს ყველა გაკვეთილი მომწონს. მე თითქმის შეიძლება სახლში მეტად მომწონს ეს სკოლა, იმიტომ რომ არ მინდა ხოლმე სახლში წავიდე, როცა დამთავრდება სკოლა. იმიტომ რომ მეგობრები მყავს კარგი, კარგ რაღაცებს სწავლობთ და მაგიტომ არ მინდა რომ სახლში წავიდე სკოლის შემდეგ. მე ის იმიტომ მომწონს ეს ადგილი, ეს სკოლა ძალიან, რომ სულ ექსკურსიებზე დავდივართ, სტუმრები მოდიან ჩვენთან. ოპტიმალური კალენდარი საშუალებას გვაძლევს იმისა, რომ ჩვენ რადგან სწავლას ვიწყებთ 1 სექტემბერს და ივნისის დასაწყისამდე ვმუშაობთ, შემდეგ კიდევ მთელი ერთი თვის განმავლობაში ზაფხულის სკოლის პაკეტით შევთავაზოთ მშობლებსა და მსურველებს. საფხულის სკოლაში მიმდინარეობს სწავლება 10-დან 6 საათამდე მთელი დღის განმავლობაში. ძალიან საინტერესო და სახალისო პროგრამაა. ის ბავშვები არ წყდებიან მთელი 3 თვით სწავლას, მაგრამ თან არც ისეთი აკადემიური მუშაობა მიმდინარეობს, რადგანაც ყველაფერს კლასში გაკვეთილებზე აკეთებენ, მათ დავალებები არც აქვთ. ბევრი გასვლითი ღონისძიება გვაქვს თბილისსა და თბილისის შემოგარენში და მშობლებს შეუძლიათ აიღონ ერთკვირიანი, ორკვირიანი ან ერთთვიანი პაკეტიც. წელს ჩვენ გვაქვს განსაკუთრებული შემოთავაზება მრავალშვილიანთათვის. 3 და მეტი შვილი ვისაც ყავს, მრავალშვილიანად ჩვენ შემთხვევაში ითვლება სამშვილიანი ოჯახიც და განსაკუთრებული შეთავაზება იმას გულისხმობს, რომ ფაქტიურად ერთი ბავშვი უფასოდ გამოსდის ამ შემთხვევაში მშობელს. ძალიან გვინდა, რომ გამოხატოთ ჩვენი თანანდგომა ასეთი ოჯახებისადმი.
მნიშვნელოვანი არის ისიც, რომ მუდმივად ხდება მონიტორინგი და ის ზოგადი უნარები და ზოგადი გონიერება, რომელსაც მე ვსაუბრობდი და ხშირად ამას IQ-ს მაჩვენებელსაც ეძახიან ხოლმე, ამის მუდმივ გაზომვას ვახდენთ ბავშვებში ყოველწლიურად და ის, რომ შეიძლება გარდა არსებული ტესტებისა საგნებში, რომლებიც უნიკალურია იმ ხრივ ყოველთვის საგნის მასწავლის კურიკულუმის მიხედვით არის შედგენილი და ხდება ამ ტესტების ყოველ ტრიმესტრში ერთხელ ჩატარება თითქმის ყველა საგანში, მუსიკაშიც კი და ჭადრაკში, რა თქმა უნდა, ძირითადი საგნების პარალელურად. ამას გარდა ყოველწლიურად ხდება იმის გაზომვა, თუ რამდენად მოხდა ბავშვის ზოგადი გონიერების განვითარება. და ეს მონიტორინგი და ეს შედეგები გვაძლევს იმის უფლებას, რომ ხმამაღლა ვთქვათ, რომ ჩვენ მიზნებს ვახცევთ, მიუხედავად იმისა, რომ მხოლოდ რამდენიმე წელია, რაც ვარსებობთ.